Могасалма битдия джизема шамдак рац русетма украинис цина агмдак омида ицго сакартвелоши гансакутрабулад им картвелобис гамохмаурабас элодебиан, ромлобмац русетчи аицгос карьера спортис ан хеловнебис свадасва сфероши, бевма матганма украинис мхардамчари статуси гамоаквепна, каладбуртелма торнике шенгелиам ки московис ЦСКА датова, сакартвелос накребис капитанма гирсаули гадацватилеба, сторед русетис миер украинаши შეჭრის შემდეგ მიიღო. საზოგადოებას ამ სამი დღის მანძილზე მოლოდინი ჰქონდა როგორ მოიქცეოდა ფეხბურთელი ხვიჩა კვარაცხელია, რომელიც რუსეთის გუნდ ყაზანის რუბინში თამაშობს. კვარაცხელია სპორტულ სფეროში დიდი ხანია, რაც ამომავალ ვარსკვლავად ითვლება. Мне Инстаграмის ოფიციალურ გვერდზე შავი ფერის ფოტო გამოაქვეყნა და დაწერა არა ომს. ფეხბურთელის ამ პოზიციას ქართველები კომენტარებში გამოეხმაურნენ. დაწერენ, რომ მხოლოდ ეს საკმარისი არ არის და რუსეთის საფეხბურთო კლუბი უნდა დატოვოს. თუმცა ამ თემასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ხვიჩა კვარაცხელია კომენტარს არ აკეთებს. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.